ვაწიო. აუ ვაწიე. რას შვებ ბიჭო? აუ. რა შვები? დამანებე თავი. რა გინდა, ნუ მაწვალებ. გავუშვი მაგ კუტს ხელი, მომეცი ეგ კუტი აქ. აუ, მაწვალებ, მომე კუტი აქ. აუ, ეს რა კაი რაღაცა უნდა. ნუ მაწვალებ. აი, აჰა, всё. მომე კუტი აქ. დამიყენე ესე, всё. კაია. всё. აჰა. ცოტა უკან, ოდნავ უკან. всё. ფეხები? ეს გამისწორი ახლა. აქ რა ხდება? აუ, ქვევით, ქვევით. როგორ რა ქვევით ვერ გავიგე. ქვევით დაუშვი. ვალიკო, სად მიდიხარ, ლავ? ქვევით დაუშვი. აჰა, ბოდიში, ბოდიში. ბოდიში, ბოდიში. აუ, ეს რა, კაი გასართობი უნდა. მომე ეს კუტი აქ, აღარ მოგცემ მაგას. всё, კაია? მომეცი ეს კუტი აქ, მომე. რა მხელა ბულქს ჭამ, რა ამბავია ეს? მომართვე ეს. მოგართვეს. აუცილებელია ჭამა. ეგ უნდა შეინახო სამი დღე. აუ, ეს რა კაი რაღაცა ვნახე. მომეცი აქ. მომე. რა ხდება? გაგუას კლინიკაში ვართ. ველოდებით ჩვენს პაწაწუნას. გავაკეთეთ მოკლედ დამაჩქარებელი და ვნახოთ, როცა ისურვებს დაბადებას, უკვე დაიბადება. შევაწუხეთ, არ უნდოდა გამოსვლა, მაგრამ რა უყოთ, გადაუცდა უკვე ძალიან. ნახე, ნახე, მირტყავს რა ეშვება. ვაწუხებთო ძალიანო უკეო. მოკლედ ხალხო, სთორები, ვიდეოები ყველგან დაიდება აბსოლუტურად რა. მაგის პრობლემა არ იქნება. ყველაფერს გაგეგებინებთ აბსოლუტურად რა. მიყვარხართ ყველანი ძალიან, აი ესე რომ ვალელში ვკოლთ, გულშემატკივრობთ, აი მართლა ყველას გაფასებთ, მიყვარხართ და ინსტაგრამზე გამომყევით აუცილებლად. ლალი ორი ქვედა ტირე გიო. იცი რამდენი SMS-ი შემოგდის უკვე? რა ხდება ვიდეოს რო არ დებთო? აი ეს არის რატო არ ვდებთ ვიდეოს დასტური. <laughs> დაგვიქინე ხელი. სიახლეებით მალე დაგიბრუნდებით. მიყვარხართ. აგვიქინე ხელი. შენ ძალიან გვიყვარხარ ლალიკო რა. ლალიკო, კაფეტერიაში ჩავდივარ და ხინკალი მწვადი ხო არ გესიამოვნება რომ წამოგიღო? ჩვენი პატარა პრინცესა მელანია. რა ფუთხურზა და საყვარელი. მიყვარხარ? ოქ. რა მშვიდი ხარ დე. ძინა რა მზე თუ ნახავია, სულ ძინავს. სიყვარული. ძალიან მიყვარხარ დე. ჩემი პრინცესა ვინ არის? ჩემი პრინცესა, ჩემი პატარა გუგუ. შენ მამიკოს გუგუ ხარ დე? ხალხო, როდესაც ბავშვი მთელი 9 თვე მუცლით ატარე, გქონდა საშინელი ტოქსიკოზი, შემდეგ ძალიან გასუქდი და გეწყო დეპრესიები. შემდეგ დაახლოებით 8 საათი მოვანდომე მშობიარობას და ბავშვი მაინც მამას გავს და ყველაზე მეტად მამასთან ძილი უხარია. უსამართლობაა. ჩემი გოგოა, ჩემი. ხო და უსამართლობაა. შავი ფერის თვალები მაქვს და რატო გამოყვა მაინც და მაინც შენი ფერის თვალები გეხვეწები, ჰა? პრინცესაა და მაგ. ნერვები მიშლება. უსამართლობაა. ხო შეიძლება დედა უყვარდეს ყველაზე მეტად. დამპალი ხარ. გოგო მამასია. ხო და აი მერე შემდეგს ბიჭს გავარჩენ და ჩემი იქნება და მერე ნუ დაგწყდება გული. ნახვამდის. ნახვამდის. ძალიან მიყვარხართ ორივე. გიო. ხელიდან ვერ უშვებ ხო?. ჩემი გოგოა ეს რა. შენი გოგო. ძალიან უყვარხარ გიო. მე როგორ ჩაიძინე შენ? არა ინფლუენსერია. ხალხო, რა ქვია იმ საქციელს, როდესაც ცოლმა ამდილი მშობიარა, არის დიეტაზე, ვერ ჭამს ვერაფერს და ქმარი დგას და შაურმას იძახებს და ჭამს. გამართა პურმარილი. თავისი ფრით და ყველაფრით გამოიძახა თან. რა გინდა გიო, რატომ იყურებ ეგრე? ჰა? გამოგეძახებინა სალათის ბურსელი, პომიდორი, ყველი, კიტრი. არ გაჭმევ არაფერი ჩემ. ყველიც მეჭვივა კიტრიც და პომიდორიც. რა საჭირო იყო შაურმა? შაურმა არა. არ არის ხო? ცარიელ პურს ჭამ ალბათ. საცოდავი. კაი ნიკუშ, მიდი. დღეს ბიჭები მომდიან ჩემო ლალი და მაინც დავაზუსტებ ხინკლის მოხვევა შეძლებ? ქალო ურეო 6 და 60 ისნაფრად ლარი და 98 უნდა ღირდეს სასწაული. ნონას გაუმარჯოს, როგორ ახარ? ფიქრია შენ აქ რა გინდა? რა მინდა კი არა კაცმა რო გკითხოს გიჭირს და კი გაგივსია კალათა. აი ეხლა ინა ჩაიწყვიტე და კარგად მომისმინე. შენი საქმე არ არის მე რამდენ პროდუქტს გავიტან აქედან. შენ რაღაცა ძალიან გაბოროდი ამ ბოლო დროს. ალბათ იმის ბრალია რომ რაღაც არანორმალური ქმარი ყავს და იმ არანორმალურმა ქმარმა გაგაბოროდა, ხო? ვაი საცოდაო შენ, საცოდაო. ენა. ეს არის ორი ნაბიჯი ფიქრია. ეს არის ორი ნაბიჯი და ორი ნაბიჯის კლუბის სრულფასოვანი წევრი ვარ და რამდენ პროდუქტსაც მინდა იმდენს გავიტან. ოჰო, და რა არის, რა კლუბია ეგეთი, რისი წევრი ხარ? დაინტერესდა ქალბატონი თუ რას ნიშნავს ეს კლუბის წევრობა? იმას ნიშნავს, რომ ერთგული მომხმარებელი ვარ ორი ნაბიჯის და სრულფასოვანი კლუბის წევრი. იცი რატო? ამბა რაც ვატარებ, ქულებს ვაგროვებ და შემდეგ ფასდაკლებას კიდე ფასდაკლება ემატება. გასყდი გულზე, ცხვირპირით რო ჩამიხტი ჩანთაში თუ რა ვიყიდე. დედა რამ გაგაბოროტა ქალო ესე? გამიტარე გენაცვალე 300 ქულა მაქვს ბარათზე დაგროვილი სრულფასოვანი კლუბის წევრი ვარ. გამარჯობა, იტო იცით რა მინდა? აი ძალიან მაგარი გოგო მყავს გვერდით და ეხლა აღარ დავიწყებ ტრიპაჩობას როგორი გოგო არანაირი გოგო, მაგრამ გოგოს იმენა არაფერი არ უკვირს ცხოვრებაში და ვერაფრით ვერ გავაოცებ, მაგრამ მე მაინც რაღაცა განსაკუთრებული საჩუქარი მინდა რომ გავუკეთო, იმიტომ რომ სამარხს და რვამარტს ვერაფერი ვერ ვაჩუქე, ხო ხვდები რა, რაღაცა ბარათი დამებლოკა რაღაც თემები იყო და ეხლა იტოქში უნდა გავუკეთო მაგარი საჩუქარი რა და დამეხმარებით? ბელგიური კლასის პირველი ხაზის სუნამოები გვაქვს საოცარი არომატით. როგორი სუნი მოწონს, გრილი, ტკბილი, გვაქვს ასევე მობრძანდით, აი ძალიან კარგი ნარცისო როდრიგესია ეს ძალიან კარგი, რა ვიცი რა შემოგთავაზოთ. ასევე შემიძლია შემოგთავაზოთ, ნახეთ, კოლაგენის ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს, აი ეს მოწონთ ქალბატონებს, სხვათა შორის ძალიან ატენიანებს. აი ეს ნახეთ, ესეც შეგვიძლია კრემები შემოგთავაზოთ ლოკოკინის, ძალიან კარგია. აი ეს აუ იცი რა, რაღაც ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ გოგოს არაფერი არ უკვირს, მეთქი წეღანაც გითხარით რა, ანუ ამერიკაშია, ნიუ-იორკშია და ვაფშე გაცვეთილი გვაქვს ვიქტორიას სეკრეტის და ყველაფერის და იმ რაღაცა ისეთი რა, აი რო გავაკვირო და ცოტა თვალები რო დააჭყიდოს. აი მაგალითად ეს განსაკუთრებული არ არის ეხლა სპონჟი? კი, განსაკუთრებულია. ბარათით? იასნა, აუ ქეში მეზიზღება. აი აქ დაადეთ თუ შეიძლება. არ გატარდა. რა პრობლემა არ გატარდა, რამე გაგიფუჭდათ? არა, მოდით. აუ აზე, ხა ისევ ბანკმა დამბლოკა ბიჭო. აუ რა გავაკეთო ჩემი ეხლა. ერთ წუთი. ნონი. აუ კაროჩე რა იმენა მინდოდა რომ 3 მარტის და 8 მარტის საჩუქარი მეჩუქებინა რა შენთვის და იმენა რაღაცა პრობლემებში ვარ და ანუ ხელცარიელი რო გნახო პრობლემაა? რა პონში მშორდებიტო? შენ მაგარი არის და შენ რა პონში მშორდებიტო? ბოლო ვერ გავიგე უკვე. მატერიალისტი ხარ, აბა ბიჭები მეხები ხარ. აღარ მინდა უკვე რა, უკვე ეგეთი ურთიერთობის დედა ვაპირე. გაწონარდით რა რაღაცა იქნება. დამეხმარეთ. სანაპირო. შტაფილო. სანაპირო. საზამთრო. სანაპირო. საზამთრო. სანაპირო. სანაპირო. ყოჩაღ. რატო ხარ ჩემზე გამრაზებული? იმიტომ ვარ, რომ ეგრე გინდ სწავლა დაგიმთავრდა შენ 2 საათზე და 8 საათზე მოხვედი სახლში. რაში 2-ზე დამიმთავრდა? 2-ზე კი არა, 6-ზე დამიმთავრდა. გინდა 6 იყოს. და მერე წავედით ბავშვები ერთად. რა? შენ მეჩხუბები ეხა? მეც ვიცი რო წახვედი ხო? მერე გაბრაზდი მაგაზე ეჭვიანობ? არა, არც გავბრაზდი, მაგრამ მოიწყინე. რატომ მოიწყინე? დედა სახლში არ იყო? ხო, იყო, მაგრამ ეს ამან ჩართო თავი ტელეფონი და ნატო ნუტეებს ელაპარაკებოდა. ნატო უტეებს? ნატო, ნუტა, პეტრე, პავლე, რა იქ იყვნენ ხოლმე თავს. ხათუნა, ნატო და ლიკა, ხო? ხო. ხათუნაც და შენ არ მოგაქცია ყურადღება? არა. გასაგებია. გთხოვ. რა მჭირდება შენ და მე ბუშს ვერ ბერავ და ხო და მაინტერესებს როგორ ვერ ბერავ. არც მინდა, არც მჭირდება, არც გავბერავ. აა, გთხოვ, მჭირდება. გეხვეწები. კაი, გთხოვ, ბებო. არა, გოგო არ შემინდია იმიზნევ. ერთი წუთი გთხოვ. შეიძლება ადამიანი ჭირის, ჭირდეს და იქ დაამთავროს და მოიცილოს. მაგრამ შენ ადამიანი ვერ მოგიცილებ. რა ყოფილ შენ კაცი გაგდებული რა ხარ ეგეთი. ბებო, არ შეიძლება. ნეტა სულ გაგრძელ, სულ გვირაბში ბებო, არ შეიძლება. ძალიან კარგია. გვირაბში არ შეიძლება, ჩუმად უნდა იყო, დაგვაჯარიმებენ. ნეტა შენ მასწავლი გვირაბი რა არის? შენ გაჩენილი არ იყავი რომ მე გვირაბებში დავდივარ. ჩუმად, ქალო, დაგვაჯარიმებენ. ჩუმა, ჩუმა, და არ ვინ გაგვიგოს. არ შეიძლება გვირაბში ხმაური. შეიძლება. გაგრძელდი გვირაბ, უი, უი, გავდივართ. ხო და ეხლა შუქზე გავდივართ. ნეტა ისევ გვირაბი იყოს. რატო გიყვართ გვირაბები? ძალიან მეყვარს გვირაბში. აი ვინც ეს ნიშანი მოიგონა რა, ანუ 30-მა ბავშვმა უნდა გადაირბინოსო და ორი ახატია. ცოტა ლოგიკურად გააკეთეთ, ხო შეიძლება? გეტყობა რომ ანიმეს ფანი ხარ. ჩემო კარგო, მაგ მსახიობის გვარიც კი არ ვიცი. და საერთოდ არც ვიცი რომელ ფილმში მონაწილეობს ანიმე თვითონ. რამ სიგრძე მკლავები გაქვს? მკლავებს რაც შეეხება, პატარა ვიყავი, როდესაც დედა მაისურებს მირეცხადა და ერთ-ერთ მაისურში მეც ვიყავი, ვერ შემამჩნია და მასე გამფინა. მთელი დღე მომიწია გაკიდული თოკზე და მაგიტომ ცოტა გამოიწვია ჩემი მკლავების დაგრძელება. რასისტი ხარ? არა, პროფესიით ფსიქოლოგი ვარ, თუმცა ვფიქრობ, რომ საკუთარი თავი არ მომიწურავს და ამიტომ გადავწყვიტე, რომ მაგაზეც შევაბარო. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მექნება ანბოქსინგი თქვენთან ერთად. მე ჯერ არ მინახავს და თქვენთან ერთად გავხსნით. მოდით ერთად გავხსნათ. ძალიან მაინტერესებს რა დევს შიგნით. ვაიმე, ძალიან ლამაზია. ეს მე შევარჩიე ეს მოდელი, მაგრამ არ ვიცოდი როგორი იყო. მეორეც აქვს ამას. აი ესეთი. შეხედეთ რა ლამაზია. არ ვიცი რა დევს ამაში. წესით შარვალი უნდა იყოს, მე ავარჩიე ესეც. აუ, უკვე ძალიან მომწონს. აუ, ძალიან ლამაზი ჩანს. შეხედეთ. ჩემს მეუღლესაც ჩამოვიდა, ესენი ჩემ მეუღლესთვის გამომწერე, ესეც ჯერ არ გაგვიხსნია და არ გვინახავს. ვაიმე, რა ლამაზია! აი მეგობრებო, მთლად ახალია. საერთოდ ჩაუცმელია. თუ თქვენც გსურთ გამოიწეროთ ორიგინალი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი ბიუჯეტურ ფასად, მაშინ მიწერეთ აღწერაში მითითებულ გვერდს. ამანათები იგზავნება ყოველ შაბათს და ჩამოდის 7-8 სამუშაო დღეში საქართველოს ფოსტაში. ეს ის მაღაზიებია, სადაც შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ნივთი. თუ მივარჭობთ კი არა, დავარჭობთ, უნდა გამომიწეროთ და დალექვთვიდე. ვერ დავარჭეთ, კიდევ ვერ დავარჭეთ, კიდევ. უკვე მოქმედებ. დავარჭეთ,. ისე ადრე არ მომწონა, ეხლა ძალიან მომეწონა ეს მომღერალი როა. ბილი სარიშვილი კი არ და ბილი კაიშვილი ხო? ხო და იქნებ მოთაგოთ და ნახოს ეს ვიდეო. დიდი ფანი ვარ. გამარჯობა გნიდისა, ტირილა და გამარჯობა, გამარჯობა. ხო, ბიჭო, დღეს რა ვშვებით, აბა? ბიჭო, დღეს საქმე არ გაქ და დარჩი ჩემთან. ბიჭო, რავი, დავრჩები, კაი. ხო, ეხა მე წავალ, მოშებული ვართ ორივე და რამეს მოვიდე. კაი, დაგელოდები. ეგ უპატრონო კიდე აქ მომედრიე, სახლი არა აქვს, სახლში არ აჭმე, მე ყოველდღე ჩემ ნაირ-ნაირებ გაკეთებულებს რო ჭამს და სკდება. ხა მე როგორ აკვევს ხოლმე, ბოაქოთებულები ვარ მთელი ოჯახი, აღარ შემიძლია შულო გაყარი ესენი გაქედან გაყარი. ხმალი გავსწყორცნე გადვიჭერ, ვეფხვი შევიფყარ ხელითა, მის გამო კოცნა მომინდა, ვინ მწვავს ცეცხლითა ხელითა. ათო ჩვენმა ტარიელმა რა ქნა? სანამ ხრისტი მიუგნია, სოყარიში ჩაუპარებია ცურაპიცია. კარგია, კარგია, კარგია. რა შვებით გოგონა მივფრინავთ? კარგია, კარგია, კარგია. აბა წავედით. მადლობა დიდი, მადლობა. დაიწყო მოძრაობა საფრენმა აპარატმა და მალე ავფრინდებით. ესე კარგია, კარგია, კარგია.